გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ერთი ანეკდოტი. მასწავლებელი მოსწავლეებს ეკითხება: აბა ბავშვებო, მითხარითო, დენი საიდან მოდისო? და ერთი ამბობს, მე ვიტყვი მასწავლებელო, მეო და. მიდი მითხარი აბაო. საიდან მოდის დენი მასწავლებელო და შტეფცელიდან მოდის, შტეფცელიდანიო. არაო, შტეფცელიდან არ მოდისო. აბა ბავშვებო, სხვა ვარიანტები რა გაქვთო, აბა მითხარითო. იქ მეორე აწევს ხელს, მე ვიტყვიო, მე მასწავლებელო. აბა მითხარიო, საიდან მოდის დენიო? საიდან მოდის მასწავლებელო დენი და გარეთ კაბელები რო არისო, იქედან მოდისო. არაო, მაგ არ არის სწორი პასუხი. აბა სხვა ვარიანტები ბავშვებო, სხვა ვარიანტები. ერთი აწევს ხელს, მე ვიტყვი მასწავლებელო, მეო. მიდი მითხარი აბა, საიდან მოდის დენიო? საიდან მოდის დენი მასწავლებელო და ბორდელიდან მოდისო. ბორდელიდან, საიდან მე იფიქრე ბორდელიდან რომ მოდისო. მამაჩემიო სახლშიო წვერს იპარსა და დენის წვერის საპარსი აქვო, ხო და გეითიშა დენიო, ხო და დეიწყო გინებაო, ისევე გათიშეს დენი ამ ბოზებმაო.